წათია გაბუნიას არის ჩარჩოს გაბუნიას რეაქციიდან თუ შეიძლება და იმ მოძრაობებში მარიამ კალანდაძე აქვს ეს პირველი ძალიან დამაჯერებელი იყო მარიამი ძალიან კარგი მოძრაობა თავისი ფალული პარტნიორის მონახვა ცდილობდა მას მიდელთაუსთან მესამე ნომერი დავაწ 100%-იანი მაჩვენებლით ლიდერობს ამდე კარგია ფერაშული უკან დატოვებული გადაცემა ჩაწოდება ჩედგა საჯარიმოში და კალანდაძეს გამოაქვს ხუთი მარიამ კალანდაძეს შეუდარება და ფერაშული საფათო მომენტი ჩაწოდება ჩედგა ბრძოლა ხუთისთვის და მარიამ კალანდაძეა კიდევ ერთი Ай, шеф, я тебя не знаю, я тебя не знаю.